მზად ვარ. დავიწყეთ ჯიმა? დავიწყოთ. თამაში ვარ. დღეს ანგარიშის გასწორების შანსი გვაქვს. უფლება არ გვაქვს შეცდომა დავუშვათ. ეს სიკვდილს სიცოცხლის ომია. და ჩვენ გავიმარჯვებთ. მოგესალმებით. ეს არის გადაცემა კინოცოდვა. დღეს განვიხილავთ ფილმს შურის მაძიებლები და სასროლე. შეტევაზე. გეტყვით, რას უზამ თქვენს ნოლანეტას. ბლაკცა მიდი ის არის მოიტანე ხილში სამი ის არის გიკავია და შენ შვილს ყოველ გასროლაზე ისრის მოსატანად მონასავით არბენინებ ისრები მარჯვენა ხელში აქვს ოპ და მარცხენა ხელში ინაცლებენ როგორ რანაირად მაგია ახლა უახლო ესი ბენზინ გასამართის ადგილიდან 1000 სინათლის წილით ბარტმაშორებული ჟანგბადი ხვალდილამდე გვეყოფა მერე ყველაფერი დამთავრდება ანუ პიტერ ქვილი გამორას გადასარჩენად თავისი ხომალდით ტიტანზე ისე გაფრინდა რომ საწოვის აუზების გავსებაზე არც კი უფიქრია ანუ ვერ მიხვდა რომ საწოვის გარეშე სახში ვერ დაბრუნდებოდა ორჯერ 2-4 ადმაო წვიმასველია პირამიდები სამკუთხედია ბეღურა ჩიტია საწოვის ელემენტების ცენტრიფუგები ნანო მექანიკურ ძრავის ბირთვზე გადავიტანეთ და ამით 48 საათი მოიგეთ ჟანგბადი ხვალდილამდე გვეყოფა პიტერ ქვილზე არანაკლებ სირები რომ არ ყოფილიყავით და კოსმოსში გაფრენამდე ხომალდის საწოვის აუზები თქვენ მაინც შეგემოწმებინათ ჟანგბადით სავსე პლანეტიდან ფეხს არ გაადგამდით და ახლა კიდევ 48 საათით სიცოცხლის შენარჩუნებისთვის ტრაკზე არ გაიხეოდით მართალია მოიცა, ძრავები თუ არ მუშაობს, ეს ზაგზაგი საიდან გაჩნდა? მერცო ჩემო, ამ კითხვაზე რა პასუხი უნდა გავცე? მგონი უბრალოდ მიწისძვრა იყო მას. მიწისძვრა არ ვიცი, მაგრამ ამ სცენის ნახვის შემდეგ მეგონა იურული პერიოდის პარკს უყურებდი, ბროდოს. რუსმა დამამშვიდებელი გაუკეთა. საღამომდე მკვდარივით ეძინება. ყურადღება მიაქციეთ. ბეზორიულ ელექსირს მოვიტან და მალე დავბრუნდება. და სად მიდიხარ? თანოსის მოსაკლავად. ქალო, ჩამოყალიბდი. ბეზორიული ელექსირის მოსატანად მიდიხარ თუ ტიტანი თანოსის დასამარცხებლად? არ ვიცი. ორივეს შეუძლებ. მე ხომ კალევა. ერთ საქმეს ერთი ხელით გავაკეთებ და მეორის მეორეთი. და თუ რამეა, ფეხებსაც მივახმარ. შურის მაძიებლები თანოსის ადგილს ამყოფელს პოულობენ და სანამ შურის სადიებლად წავლენ, ბრიუს ბენერს ლოგიკური შეკითხვა უჩნდება. სად არის გარანტია, რომ ამჯერად ყველაფერი სხვანაირად დამთავრდება? ვიქა ამჯერად მეკავართ. ო, აბარა, შურის მაძიებლებს ამჯერად შენ ყავხარ. ბაბატია რომ გეკითხები, მაგრამ მთელი ეს დრო შენ სად იყავი? სამყაროში დედამიწის გარდა უამრავი პლანეტა. იმა თქვენნაირები არავინ ყავთ. ანუ კაპიტანი მარველისთვის სამყაროში სიცოცხლის განახევრების მანიით შეპყრობილი თანოსის შეჩერებაზე უფრო მნიშვნელოვანი სხვადასხვა გალაქტიკებში დორბლიან მონსტრებთან ჭიდაობა იყო. ხო. და ამის შედეგად სამყაროს უმთავრესი ბრძოლა გამოტოვა. უსასრულობის ქვევის ძალებზე უფრო აღმატებული საფრთხე დროის მოცემულ პერიოდში არ არსებობს. და კაპიტანი მარველი სულ რომ ტრაკზე გაიხეს, ჩემს თვალში თავს ვერაფრით გამართლებს, ჯონე. ვუ, ფაქტიურად გადასაყუზია ბოს. სიტუაციას დავზარა. არც თანამგზავრები, არც ხომალდები. რა? კაპიტანმა მარველმა უზარმაზარი პლანეტა 20 წამში დაზვერა. ესე საკმარისია. რანაირად? ფუჩუს ძალა. მართლა? ჰა.
მთვარი ხან პატარა და ხანაც ასე ამხელა არის ზომაში. გიგაჯი გაგუ. კეროსა და მეომარს თანოსი ის ეყავთ გაკავებული რომ განძრევის საშუალებას არაძლევენ. თუმცა როცა ბეინერი თანოს ტყლაშანს გადენს, ჩვენ ვხედავთ რომ მას აღარავინ აკავებს. მილიარდობით ხალხი მოკალი. მოჭრილი ხელიდან სისხლი არასხავს. აი მოჭრილი თავიდან. ი ბატონი, თქვენი ორმაგი სტანდარტების დედა მოტყან. ქვეების ადარეს. გავანადგურე. Wait a minute. თუ ქვეების ზალა აღარ არსებობს, მაშინ მთელ სამყაროს კარგი სტრაკი რატომ არ ეტყვნის? უსასრულობის ქვეები ქმნის იმას, რასაც თქვენ დროის ნაკაც ეძახით. ერთიც რომ მოაშოროთ. ნაკადი გაიყოფა. უძველეს მახომ გააფრთხილა ბენერი რომ ამ ახალ ნაკადში რომელსაც ბოროტების წინააღმდეგ არაფერი დაიცავს, ჩვენი სამყარო განადგურდება. ადრე სანამ ყველაფერი შეიქმნებოდა, იყო 6 სიმულატორი. შემდეგ ისინი აფეთქდნენ და წარმოიშვა სიცოცხლე. და რაც დარჩა, განაწილდა 6 კრისტალში. და თუ ეს ქვეები სიცოცხლის არსებობის საფუძველია და ისინი თანოსმა განადგურა, ლოგიკურია რომ სამყარო აღარ უნდა არსებობდეს. და რახანის კვლავაც აგრძელებს არსებობას, მაშინ გამოდის რომ კაი ფოთი ჩემი დედაშვილი. და საერთოდაც თანოს მართლა ეგონა რომ სამყაროში ცოცხალი არსებების მხოლოდ ერთხელ განახევრებით საჭირო შედეგს მიიღებდა? რა თქმა უნდა. სერიოზულად? შობადობის სისწრაფის გათვალისწინებით ხომ მთელ სამყაროში ცოცხალი არსებების რაოდენობა 120 წელიწადში იმავე ნიშნულს მიაღწევს, რამდენიც განახევრებამდე იყო. თანაც თითებს მეორედ ვეღარ გაატკაცუნებს. ქვეები ხომ განადგურებულია. ალბათ კოსმოსურ სკოლაში სწავლის დროს მათემატიკას ჯიგრულად ითვისებდა. ალა 2-3 რამდენია? 5. 5 გამოაგოთ 2? 6. 4 გამოაგოთ 2? 4 გამოაგოთ 2, 4. შენ ასალები ყარღარა. შენ დებელი ბიჭი. ვირთხამ პანელზე გადაიტანტალა და ენტმენი კვანტური სამყაროდან გაათავისუფლა. ანუ თანოსი ვირთხამ დაამარცხა? სულ გამოყლებდნენ. ბას, ეს საბედისწერო ქმედება მარველის ბოსებმა ვირთხას იმიტომ შეტანეს, რომ სტუდია მარველს კომპანია დისნეი ფლობს და დისნეის სიმბოლო არის ვირთხა. Surprise motherfucker. მარველის ბოსებმა ამით მარველის სამყაროზე დისნეის ბატონობას გაუსვეს ხაზი. შეთქმულების თეორიაც მოიჯვა. შეგეშინდათ არა? წავიდეს ერთი მაგისიც. 5 წლის წინ. სანამ ის მოხდებოდა. კვანტურ სამყაროში ჩავეშვე. თანოსი მოხდა და იქ გავიჭედა. წარმომიდგენია რა 5 წელი გაიარა. საქმეც მაგაშია. ჩემთვის 5 საათი გავიდა. თქმა მინდა რომ კვანტურ სამყაროში დრო სულ სხვანაირად გადის. თუ კვანტურ მიკროსამყაროში მაკროსამყაროსთან შედარებით დრო ნელა გადის, ანუ იქაური 1 საათი ჩვენი დროით 1 წელს უდრის, მაშინ 30 წლის წინ მიკროსამყაროში დაკარგული ჰენკ პიმის ცოლი ჯანეტ ვან დაიმი დაბერებული რატომ დაბრუნდა? მისთვის ხომ 30 საათი უნდა გასულიყო და არა 30 წელი. და მეორე, თუ ამ სამყაროების დროის ნაკადები განსხვავებული ტემპით მოძრაობენ, მაშინ მიკრო და მაკროსამყაროებს შორის ონლაინ კავშირი წესით ვერ უნდა შედგეს. არა და შედგა. სკოტ, მიღება, კავშირი შემოწმება. შემოწმება, მიღება, მიღება. ოსიგიჟია. მაგარაფერი მიგვერს. ახალი ასგარდი დედამიწაზეა. თუმცა სუპერ ტექნოლოგიურ რადგან ვითარებული ცივილიზაციისგან მხოლოდ მეთევზეები და ფერმერები დარჩნენ. კარგი. თუ ეს შესაძლებელია, მაშინ არ მესმის დოქტორმა სტრეინჯმა უსასრულობის ომის დროს თანოს ასე რატომ არ უქნა? ასე ხომ შურის მაძიებლები ომს მოიგებდნენ ბოს და სცენარისტმაც არაო? ასევე მარველის კომიქსების მიხედვით ადამიანის ასტრალურ სულთან ურთიერთობას მაშინ შეძლებ, თუ შენც ასტრალში იმყოფები. ან ასტრალში მყოფი ადამიანი ფიზიკურ სამყაროში შემოიჭრება. ეს წესი დოქტორი სტრეინჯის ფილმში აგვიხსნეს. და ახლა რა შეიცვალა რომ უძველესი ბენერს ასტრალში გასვლის გარეშე ესაუბრება და ბენერს საწარეთყობა რომ ფიზიკურ სამყაროშია შემოჭრილი. ამ ქალთან სასაუბროთ. თქვენი ორმაგი სტანდარტების დედა მოტყან. რასაკეთებ? სიმძიმის ლიმიტს ისედაც გადავაჭარბეთ. ლიფტი რეზინის კი არა? კიბით ჩამოდი. კარგი, ეგარქნა, არა? კიბით ჩამოდი. ვერ ვიტან კიბეებს. ეს დამპალი კიბეები. ცოტა ხნის წინ ჩიტაურებთან ბრძოლის დროს ტრაციანი ხარევით დახტოდი შენობებზე და ახლა კიბეებზე ჩასვლაზე წუწუნებ, როცა შეგიძლია უბრალოდ შენობიდან ქვემოთ გადახდე. შენ და შიქრო მარგავს. I know. შენ კი არა, მეც არ მჯერა. ოჩახ ბიჭებო, კუთხეში შევხვდებით, პიცერიაში შევივლე.
მოიცა, ტონი სტარკს არ ახსოვდა, რომ კიბეებზე განძინვარებული ჰალკი ჩამოდიოდა მას შემდეგ, რაც ის ლიფტში არ შეუშვეს. რაღაც ვერ დავიჯერებ. დროში მოგზაურობის წინ გამართული მსჯელობის დროს ხომ ასეთი მნიშვნელოვანი დეტალები არ უნდა გამოგჩეს? ო, ვიცი. სახიფათო კოსმოსური არტეფაქტების შესანახი кейსები დაბლად დავარდნისას თავისით იხსნება. თითქოს საიმედო ჩაკეტილიც კი არ არის. რაპოხუიზმია. ხალხო ამაზე გული არ გერევათ? კაპიტანმა кейსი დაბლადადო. მომდევნო კადრებში кейსი სადღაც ხრება და შემდეგ ისე ჩნდება. ალბათ მეღადავებით. იცი ვფიქრობ რომ შენ გვიღადავები. მოიცადე, მოიცადე. ისეთი ადგილია, რომ შეიძლება კედლებიდან ხიშტებიანი შონჩხების კი გამოვიდნენ. ამას ამბობს რკინის ჯავშანში ჩამჯდარი ტიპი, რომელსაც ნებისმიერ დედამოტკნულ შონჩხთან გამკლავება შეუძლია, ჯონე. ყლე ხარ იცოდი? ეს კი ძალიან ცუდია. წავიდა. ბიჭები 1970 წელს გადავიდნენ. სტივი პეგი კარტერს ხედავს და ის ახალგაზრდა. აი ჩვენ კი ვიცით, რომ პეგი კარტერი 1921 წელს დაიბადა. ანუ ახლა ის წესით 59 წლის არის. და რაღაც არ გავს ასაკოვან ადამიანს. პანჯრის წინ იდგე და მეორე მხრიდან დგომ ადამიანს ვერ ხედავდე. შენი ბრუციანი დედა. გამოდის რომ ეს ქალი მართლაც 59 წლის არის ბოს. და სათვალეები ჭირდება ცხვირწინ რაღაცეების შესამჩნევად. არა და დაზვერვის ოპერმუშაკია და რაღაცეების შემჩნევა მის პროფესიას წარმოადგენს. ვიცით რომ რასაც ტესერაქტი შეეხება ყველაფერს წვავს. და არ მგონია მას ეს უნარი დაეკარგა როცა იატაკზე დავარდა. ან ჩვეულებრივ кейსში ჩადეს, ან ტონი შიშველი ხელით შეეხო. თქვენი ორმაგი სტანდარტების დედამოტყან. ასეთი მასიური კოსმოსური სხეულები ერთმანეთთან ასიახლო მანძილზე მშვიდად ვერ იარსებებენ, რადგან გრავიტაციის ძალით ერთმანეთისკენ მიიზიდებიან. აი, რატო კემთეს? რატო? იმიტომ რომ დისნეიმ ასე გვითხრა და გავაკეთეთ. ანუ დისნეის დაკრულზე ცეკვავთ ხო? ხო, გაჭი გაგუ. სულის ქვის სანაცვლოდ ცხვისი გაწირვის რიტუალის გამომგონებელს ერთი დეტალი გამორჩა მხედველობიდან. ვთქვათ, გადავარდნისას მსხვერპლი არ მოკვდა. მერე რა ხდება? მეორედ, მეათედ, მეასედაც გადააგდებენ და ასე აბარტყუნებენ სანამ არ ჩაძაღლდება. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. და თუ მერეც არ მოკვდა? აი ბოზანდარა ჰელა არც მეხის დარტყმა მოკლა და არც სასახლის აიონიდან ქვის იატაკზე დაცემა. ასევე არიან სხვა ღმერთები, ტიტანები, სუპერ და დუპერ გმირები, რომლებიც დიდი სიმაღლიდან ვარდნას უძლებენ. და ვფიქრობ, რომ სულის ქვის მოპოვების ეს არაუნივერსალური კანონი უტვინო და ზარმაცი ნაბიჭვრის გამოგონილია. ყველაფერი ასე მარტივად არ არის. ანოსის ხელთათ მანი ნიდაველირზე განსაკუთრებული მეტალისგან ნეიტრონული ბარსკვლავის ცეცხლში დამზადდა, რათა უსასრულობის ქვების ძალისთვის გაეძლო. აი ტონი სტარკმა კი იმავე შედეგს თავის ლაბორატორიაში ნანოტექნოლოგიისა და ვიბრანიუმის დახმარებით მიაღწია. პატარა შიქო არა გამ. ასე. ესეც ასე ხელთათ მანი მზად არის. ახლა საკითხავია თითებს რომელი გაატკაცუნებთ. უსასრულობის ქვებიანი ხელთათმანით თითების გაატკაცუნება ქვებიდან კოლოსალურ ენერგიას გამოტყორცნის. ხელთათმანის ენერგომარაგი მთელი კონტინენტის საფეთქებას ეყოფა. შიურის მაძიებლები კი ამას დახურულ შენობაში აპირებენ და თან დაჯავშნილი მეტალით შიგნით იკეტებიან. საფეთქების ტალღა დახურულ სივრცეში ხომ უფრო გაძლიერდება და პატარა შიგ ვარაგა ფშობეთ ზაღლე. სულის გაცვლას ამუდამოა ვეღარ შევძლეთ. მესმის რომ ასეთი საკითხები ჩემი საქმე არაა, თუმცა ნატაშას უკვე ვეღარ დააბრუნებ. შეუძლებელია. ყოველ შემთხვევაში იმ წითელთავიან ტიპს თუ დაბუჯერებთ. ინსტი დემოტყნოლი დროში მოგზაურობთ, ხომ ასეა? აა, ვეცი, ვეცი. თოდა როცა თანოსმა გამორა სულის ქვის მოსაპოვებლად გაწირა. წარსულიდან გამორა მომავალში გადმოიყვანეთ. ახლა ხელს რა გიშლით რომ ნატაშაც წარსულიდან გადმოიყვანოთ? და ვოლა, მუსი. შენი. ამაზე აქამდე რატომ არ ვიფიქრეთ? წარმოდგენა არ მაქვს. მაგრა ჩავიზარეთ. აჰა. ნებულა თავის წარსულის ვერსიას ბლასტერის ერთი გასროლით კლავს. აი გალაქტიკის მსვლელების პირველ ფილმში, როცა დრაქსმა ყუმბარ მტკორცნიეს როლა. ნებულა მხოლოდ სხეულის დეფორმაცია განიცადა და არ მომკვდარა. სცენარისტმა მოკლათო. Seriously? თქვენებო. –
თანოსის ხმალის საცხე ჯანდაბაში გაფრინდა. ახლა შტორმბრეიკერი უჭირავს და როცა მიოლნირი ხვდება, თავის ხმალს მომენტალურად არ საიდან იღებს. რანაირად? უმტყუნელესი ვარ. ეცი, ეცი, აბარა. არადაოდეს ღაცესაც შეუძლებელი გვეგონა. თანოსი კაპიტანის ფარს როგორ ამდროს, როცა ის ვიბრანიუმისგან არის დამზადებული? სამყაროში ყველაზე ძლიერი მატერიისგან, ვიბრანიუმისგან შექმნილი მეტეორი. ესე იგი, სამყაროში ყველაზე ძლიერი მატერია ვიბრანიუმი არ ყოფილა. ჩემს სასარგებლოდ. ფარი დამტრეულია. არა, მთელია. დამტრეულია. ო, ჯიუტი ხალხი ვართ. Кое базебо. თანოსის ხომალდის თავდასხმის დროს მზე ზენიტში იყო. დაახლოებით 5 წუთში მზე დასავლეთისკენ გადაიხარა. დიალოგებსა და ბრძოლებში კიდევ 7 წუთი გადის და მზე საცა ჰორიზონტში ეხება. ანუ 12 წუთში შუადღის მზე საღამოს მზედ გადაიქცა. ესე იგი მარველის სამყაროში 1 დღე 24 წუთს გრძელდება? რა თქმა უნდა. გონი მართლა ასეა. კარგი ჯანდაბას, მაგრამ თუ ახლა ამერიკაში მზე ჩადის, მაშინ აფრიკაშიც როგორ ჩადის მზე? ვაკანდა ხომ აფრიკის კონტინენტზე მდებარეობს, არა? რა თქმა უნდა. და კიდევ, შავი პანტერას აიოსა და შურის პორტალში გამოსვლის ვიზუალი რეჟისორებმა Mortal Kombat 11 Aftermath-დან დამიკოპირეს. გიგაჩიგაკუ. ენტმენი და კრაზანა ფურგონში ჩასხდნენ, მაგრამ გიგანტური ზომის ენტმენი მაინც ბრძოლის უელზე რჩება. ხო, იმიტომ რომ აბსურდია. ვანდა სულიერ ჩახუტებას თანოსი ვერ უძლებს და ცეცხლის მკვეველი. აი, ხომ შეგიძლია დედამიწის არმია ცეცხლის მკვეველით მაშინ გაანადგურო, როცა ის ჯერ კიდევ პორტალებიდან გამოდის? რა თქმა უნდა. მე აქამდე ჩუმად რატო ხარ შენი დედა მოდგა? თანოსი ახლა პირდაპირ დროის ქვას უნდა უყურებდეს, რომელიც მწვანე დანათებს. დედა ვიჯერო ვერ ხედავს, რომ ქვა იქ აღარ არის? შენი ბრუციანი დედა. და ბოლოს, თანოსის არმიაზე გაცილებით მეტი დედამიწის არმია იყო. და თანაც კაპიტანმა მარველმაც მტერი უმთავრესი დამრტყმელი საავიაციო ძალის გარეშე დატოვა და ეს უკვე გამარჯვება. და ტონი სტარკის გმირულ თვითმკვლელობას აზრი ნამდვილად არ ჰქონდა. რატო ქნამაზე? იმიტომ ქნამაზე, რომ ჩუჩუ თანოსი ყველა რეალობიდან გაეკრო. არა, ჩემო გაუთლელო მეგობარო, ტონი სტარკი იმიტომ მოაცილეს MCU-დან, რომ დისნეი აღარაპირებს რობერტ დაუნი უმცროს თითო ფილმში ათეულობით მილიონი დოლარი ხადოს. პლუს მოგებიდან პროცენტებიც. მარველის კინოსამყაროს 10 წლიანი არსებობის მანძილზე რობერტმა 300 მილიონი დოლარი გამოიმუშავა და ზარალი არა. არ მჯერა მაგის. რა წამაყარან ცხობას ტენი ახლა შენ? მაშინ გამეცი პასუხი დოქტორმა სტრენჯმა დროის დამოტყნული ქვით ტონი სტარკი რატომ არ გაასუსხლა? თანოსმა მკვდარი ვიჟენი ხომ ასე აღადგინა? დამთავრა ბაზარი. ასე ასე. თორი, ჯეკა ქუხილის ძლევამოსილი ღმერთი, დისნეის ბოსებმა ჯერ თვალის გარეშე დატოვეს. მერე მშიშარა ბიჭუნა დაქციეს. და შემდეგ უქნარა ღიპიან ბიძიად, რომლის პრინციპები სასმელზე იყიდება. მოკლედ რაც არ უნდა შემომთავაზოთ, მაგრად მკიდია. სულ ერთი არ მაინტერესებს. ნახონდის. ხომალდზე ლუდი გვაქვს. რომელი? მერე იმ დარჩენილ ერთ თვალზეც დაავადება შეხარეს. თეოდა ჯერების უნარი წაართვეს. მე შეიძლება ძალა არ მაქვს. არ შემიძლია. არაფერი გამომივა. აკრა მომიყვანა არ გამომა. ყველაფერს გავაფუჭეთ. გადამწყვეტ მომენტში თორი პანიკდება. არა, არა, მგონი პანიკური შეტევა მაქვს. თორის დასამარების ბოლო აკორდი სამეფო ტახტის ქალისთვის დათმობაა, რომელიც შავკანიანია. სერიოზულად ამბობ? შენ ლიდერობისთვის ხარ დაბადებული. უფრო მეტიც, ახალი კაპიტანი ამერიკა ზანგი გახადეს, ისევე როგორც სპაიდერმენი, რომლის არსებობაც მულტივერსის თეორიით გააბრავეს. ისევე როგორც ნიკ ფიური, რომელიც კომიქსებში თეთრკანიანია, ფილმში კი შავკანიანი.
მეორე საკითხი თავგადაჯმული ფემინიზმია. მაგალითად, აქ სპაიდერმენი უსუსურიკაცის სიმბოლოა, რომელზეც ფემინიზმი დომინირებს. და თუ ამაში ვინმე არ დამეთანხმება, პასუხი გამცეს. ამ ადგილას ასე უცებ ყველა ქალი გმირი ერთდროულად როგორ გაჩნდა? თუ ამ სცენაში რაიმე სოციალური გზავნილი არ დევს. ქალღმერთი ჰელა გაიხსენეთ, რომელიც მკაფიოდ გამოხატული ძლევამოსილი ფუჩუს სიმბოლოა. მუხლებზე თქვენი დედოფლის წინაშე, რომელსაც ვერავინ ამარცხებს. გარდა ამისა, Star Wars-ის საგაში ლიუკ სკაიუოკერი მხოლოდ იმიტომ დამცირეს, რომ პატრიარქატისთვის დარტყმა მიეყენებინათ. Star Wars-იც Disney-ს ეკუთვნის, თუ ვინმე მარიცობით. და თუ ახლაც არ გჯერათ მიკი მაუსის ბინძური პოლიტიკის, მაშინ მხოლოდ ჯონის მოხმობა გადამრჩენია. ჰოლივუდმა ძალიან სახიფათო თამაში წამოიწყო და პირველი ნაბიჯი ჩვენ გადავდგათ ჯონი. ეს ლოკაცია ჩადურთულია. ობიექტამდე უმოკლეს მარშრუტს ვადგენ. მიზანი თქვენგან 200 მილშია. ტრანსპორტი მონიშნულ ადგილზე დაგხვდებათ. ჰოლივუდური ფილმები ერთი დიდი იმედგაცრუებაა, სადაც მოლოდინი და რეალობა ერთმანეთს არ ემთხვევა. ამას საკუთარ ტყავზე გამოსდი და ძალიან არ მოგეწონება. ბრძოლაში ის იმარჯვებს, ვინც პირველს სვლას აკეთებს. აი ჩვენ კი ყოველთვის პირველები ვართ. ხომასია ბროტოს? აჰა. ასე რომ მოიშვიო პლიანობას ჯონი და ჰოლივუდის ვირთხა და სამარე. ეწონა ვიდეო? მომეწონა. მაგარია. მოიცა, ჯერ შოკში ვარ. ყოჭო. ძალიან მაგარია. 3000 ჯერ უფრო მეტად. მაგარია. მაგარი იყო. ჰო. ჰო და მაშინ გლიჯი ლაიქს. გავზიარე ყველას. გამოიწერე არხი და დატოვე კომენტარი. ეს ულამაზესი უსასრულობის ბეჭედი კი ბოსისთვის მაღაზია ფილმ ჰაუსმა მოგვაწოდა, სადაც თუ მიცონს უდებით, უამრავ მაგარ აქსესუარს აღმოაჩენთ. შურის მადიებლების მადლიკ პარაბდეთ, მისიე.